სიყვარულს არ ჭირდება სიტყვები, არც ძვირადღირებული საჩუქრები, არც ვარდებით სავსეო ოთახი. სიყვარული შეიძლება ჩააქსოვო ერთ პატარა მინდურის თაიგულში, რომელიც გზადაგზა მოწყვიტე და მიართვი შენ საყვარელ ადამიანს. და როცა წყვიტავდი, იმ დროს მასზე ფიქრობდი. შეიძლება შენ არ იცოდი, რომ იმ დღეს, იმ უბრალო ყვავილით ამ ქალბატონს მთელი დღე გაულამაზე. შეიძლება ამ ყვავილს არ ქონდეს სურნელი, არ ბწყინავდეს მზეზე, მაგრამ შენ ამ მინდვრის ყვავილში მთელი გული ჩააქსოვე და ეს იყო ყველაზე ძვირფასი. ხანდახან საკმარისია შეხედვა, ერთი ჩუმი ღიმილი, ერთი როგორ ხარ, გულით ნათქვამი. ის სიმცირე თითქოს უმნიშვნელო დეტალებშია, რასაც მხოლოდ გრძნობა აძლევს მნიშვნელობას. აი ამიტომაც, როცა შემდეგ ჯერზე კიდევ მიუტან უბრალო ყვავილს, ის აუცილებლად გაიღიმებს, იმიტომ რომ იცის, რომ ეს სიყვარულია შენ ენაზე ნათქვამი. ამიტომ მამაკაცებო, თქვენი საყვარელი ქალი შეგიძლიათ გააღიმოთ მხოლოდ ერთი უბრალო მინდურის თაიგულით.